საღამოში თობის თქვენო ყურებთ ჩაბათის სტუდიას, მე ჟურნალისტ ლადო ბიჭაშვილი ვარ. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ ჩაგვერთვება თამარ ედიშერაშვილი და მთავარი თემა, რომელიც უკავშირდება, მიუხედავად იმისა, რომ არ არის ადგილობრივი და ლოკალური თემა, და პრეზიდენტის პარლამენტში გამოსვლას კვლავ შევარჩიეთ ეს თემა, რომ უფრო დეტალურად ვისაუბროთ პრეზიდენტის აქცენტებზე. საღამოშვიდობის, ქალბატონო თამარ, გმადლობთ, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. საღამოშვიდობის და მე სარმები ტელემაყურებელს მადლობთ მოწვევისთვის. დავიწყოთ პირველ რიგში, უნდა გითხოთ მაინც ეს კინკლაობა გაგრძელდა მათ შორის პრეზიდენტის ყოველწლიურ საანგარიშო ბოლო მარგველაშვილისთვის, ბოლო ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ბოლო პირველი საპრეზიდენტო ვადის, მისი იქნება თუ არა კანდიდატი და როგორი იქნება შედეგები ეს. შორეული პერსპექტივაა, თუმცა ყოველწლიური საანგარიშო მოხსენებაზე გარკვეული ინციდენტი მოხდა, უფრო სწორად გაგრძელდა ის პოლიტიკა, რომელიც უმრავლესობას და პრეზიდენტს ჰქონდა, აქაც ვერ მოხდა თანხვედრა პოზიციების და პრეზიდენტმა 25 წუთამდე მისასალმებელი, უფრო სწორად გამოსასვლელი ტექსტის შემდეგ, სადაც საუბრობდა გარკვეულ პრობლემებზე ქვეყანაში, მიღწეულ და მიუღწეველ საკითხებთან მიმართებაში და შემდეგ დატოვა სხდომა და ამის მიზეზად განაცხადა, რომ იძულებული იყო, რომ ასე მოქცეულიყო, რადგან პარლამენტმა არ მისცა მას იმის საშუალება, რომ გამოსვლელებთან დებატებში შესულიყო. კი ბატონო, მოგახსენებთ ჩემ აზრს. პირველ რიგში ყველაზე მეტად რაზეც მწყდება ხოლმე გული არის ის, რას ვნერგავთ ცხოვრების წესად. პარლამენტი არის 150 საუკეთესო რჩეულის კრებული, ხო, ასე ითვლება ყოველ შემთხვევაში თეორიულად, და შესაბამისად მეტი მოთხოვნილება გვაქვს საზოგადოებას საპარლამენტო სხდომების მიმართ, მეთუმეტეს როცა პრეზიდენტი გამოდის და ხალხს აბარებს ანგარიშს. ამიტომ ჩემთვის ძალიან გულდასაწყვეტია ხოლმე რა მესიჯს იღებს საზოგადოება. შეიძლება კამათი იყოს საგმობრივი და ისე იდებატონ ძალიან მწვავე ოპონენტებმა, რომ ერთი შეურაცხყოფაც კი არ მიაყენონ ერთმანეთს. ჩვენ პარლამენტში ვხედავთ რას, ლანძღავენ უზომოდ ერთმანეთს და ვერ გამოგვაქვს აზრი თუნდაც ერთ თემაზე, რაზე ვერ შეთანხმდნენ, აი რა იდეა დაეჯახა ერთმანეთს ხო არა. სამწუხაროდ ასეთი დამოკიდებულება, უკულტურო, უსაგნო დამოკიდებულება ცელდება საზოგადოებაზეც და ეს არის ძალიან სამწუხარო. 21 საუკუნეში ასეთი რეგრესი საზოგადოების და სადაც მაგალის საიდან იღებენ უმაღლესი საკანონმდებლო განდა, ეს არის ძალიან სამწუხარო რეალობა. მეორეს მხრივ, ერთის მხრივ თქვენ ახსენეთ პარლამენტის პასუხისგებლობა, მეორეს მხრივ პრეზიდენტიც ხო არ გაექცა ამ პასუხისგებლობას, იქ იყვნენ დიპლომატიური კორპუსით შეკრებილი, მთავრობის წარმომადგენლებით, საპარლამენტო უმრავლესობიდან, ასევე უმცირესობიდან ნაწილი. როდესაც მან დროზე ადრე დატოვა პარლამენტი და ვერ მოვისმინე, თუნდაც ბოლოში ჰქონდა მას დაახლოებით 9:30 საათი, რომ სადაც შეეძლო გამოხმაურება. ამ შემთხვევაში მარგველაშვილსაც ცლია ემოციებმა. მე პრეზიდენტზე მოგახსენებ ჩემს აზრს. მე ვხედავთ იმისა, რომ ზოგს მოსწონს მარგველაშვილი და ზოგს არა. თუ გვაქვს საშუალება, ვიტყვი იმას, რომ მარგველაშვილი ახალი კონსტიტუციით, სადაც ძალიან ეკლექტიკური ჩანაწერები იყო პრეზიდენტის უფლებამოსილების შესახებ, ძალიან გაურკვეველ ვითარებაში, გაურკვეველი სტატუსით შეუდგა უფლებამოსილების შესრულებას. ყველა აღეთქავდა როგორც ბიზნეს, ვასკულა, ბიჭუნას და პირადად მე მონაწილეობა მაქვს მიღებული მარგველაშვილის პიარ კამპანიაში, მაგრამ ამ კამპანიაში მივიღე მონაწილეობა ბიზნეს ხათრით და არა მარგველაშვილის ხათრით. ჩემი სიმპათიები დაიწყო მარგველაშვილის მიმართ იმ წუთიდან, როცა მან ხელის ბიჭობაზე უარი განაცხადა და საკმაოდ დიდი პრინციპულობა გამოავლინა. ეს ჩემთვის არის ძალიან დასაფასებელი თვისება ადამიანის, როცა არ უშინდება გაბატონებულას, გაბატონებულ ქცევის მანერას და შეუძლია დარჩეს ინდივიდად. თორემ ოპოზიციონერების დროს მე მარგველაშვილს დიდი ხანია ვიცნობ და ნამდვილად 2012 წელს სხვებივით მაშინ ახალი აღმოჩენა ჩვენთვის მარგველაშვილი არ ყოფილა. უბრალოდ საპრეზიდენტო სავარძელში როგორ მოექცეოდა, აი ამისი გათვლა პირადად ჩემს ფანტაზიას აღემატებოდა. მე ვთვლი, რომ საქართველოს აი გაგვიმართლა და პირველად ცხოვრებაში ყავს
უზომოდ პატიოსანი, უზომოდ წესიერი, განათლებული და პრინციპული ადამიანი. მეორე საქმეა და მეორე საკითხია თვითონ პრეზიდენტის ინსტიტუტს რა შეუძლია გააკეთოს და რამდენად ხელშესაღები იყოს მის მიერ განხორციელებული ესა თუ ის ქმედებები ქვეყნისთვის. მაგრამ ის, რომ მისი ღირსება და პატიოსნება ლაკმუსი აღმოჩნდა ჩვენი საზოგადოებისთვის, ზოგი პირიქით ამას სასაცილოდ აღეთქვას და სინამდვილეში კი ეს არის ჩვენთვის ძალიან დიდი გამართლება. აი ამისი ცალსახა თქმა ჩემი აზრით ნამდვილად შემიძლია. რაც შეეხება ყველა თვითონ პარლამენტში, მე მაგალითად გამეხარდებოდა, რომ ნერვებს არ ემტყუნა, დარჩენილიყო და დაესრულებინა თავისი საბოლოო სიტყვა, იმიტომ რომ მარგველაშვილის ინტელექტი პარლამენტში ძალიან ბევრი ტრიბუნაზე ერთად ხსოვნების კრებულების ინტელექტს გადაწონეს და მე არ მინახავს დებატებში დამარცხებული მარგველაშვილი, იმიტომ რომ იმდენად მაღლადგას ხოლმე წვილმანებზე ჭორიკანაობაზე, რომ ყოველთვის მისი ღირსება ხდება ხოლმე დებატების დროს თვალში საცემი. რაც შეეხება ხო პოლიტიკურ გზავნილებს, შეიძლება რაღაცაში ეთანხმებოდა, რაღაცაში არ ეთანხმებოდა, მაგრამ ჩვენ დიდი პოლიტიკოსები განებივრებული არ ვართ. საქართველოს დღემდე ჰიბრიდული ქვეყანა, პოლიტიკა ევროპამ ვერ გაიგო, საითმევდივარ და მუდმივ თეჭის თვალით გვეყურებს და ამიტომ პოლიტიკოსების ხელწერა ჩვენთან ძალიან ძნელია, რომ რაღაც მკვეთრი ხაზით გამოირჩეოდეს. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახი, გამეხარდებოდა, რომ დარჩენილიყო ბოლომდე და სიტყვა გაესვა იმ უტიფრობებისთვის, პასუხი გაეცა უტიფრობებისთვის, ლანძღვისთვის. თუმცა შეიძლება სწორედ ამ ძალიან უკანასკნელი დონის ლანძღვამ გამოიყვანა მდგომარეობიდან. გამეკვირდა სალომე ზურაბიშვილისგანაც კი, ანუ თემას კი არ უსვამდა ხაზს. მოხსენება ისეთი იყო, მესიჯების მესიჯ ბოქსები იყო ძირითადად, რომ ვისაც უნდოდა ბევრს გაიგებდა, ვისაც უნდოდა ცოტას გაიგებდა. ანუ თავისთავად პრეზიდენტმა, როგორც მე თვითონაც განმარტა, დატოვა დისკუსიისთვის, ასთა გაცვლა გამოცვლისთვის დიდი ადგილი. თითქმის ყველაფერში შეეხო, მაგრამ გვარებითა და სახელებით თუ ვინმე არ დაასახელა, კონკრეტულად თუ რაიმე არ გამოყო, იმდენი პრობლემა აქვს საქართველოს, რომ მაშინ დაემსგავსებოდა ძველ კომუნისტურ 4-საათიან გამოსვლას. თუმცა ყველაფერზე შეიძლებოდა აზრის გაცვლა გამოცვლა, ყველაფერზე შეიძლებოდა პოლემიკა, მაგრამ შეჯიბრი იყო რაში. ვინ უფრო დიდ შეურაცხყოფას მიაყენებდა პრეზიდენტის ეს გამოსვლის ტექსტი ჩვეულებრივი რიგითი ექსპერტების ტექსტისგან. სად დაინახეთ თქვენ პასუხისგებლობა ამ შემთხვევაში? ერთია, რომ მხოლოდ მონიტორინგით შემოიფარგლება და მერე მეორეც მონიტორინგისთვის ძალიან ნაკლები ინფორმაცია იყო გარკვეულ საკითხებზე, მათ შორის როგორიც არის ძალოვან სტრუქტურებში გარკვეული ადამიანების კვლავ ყოფნა, რომლებიც პრეზიდენტის განცხადებით გარკვეულ ძალადობებში ჩადიოდნენ, თუმცა სისტემაში ისინი რჩებიან, მათზე მიმდინარეობს დევნა, უბრალოდ მისგან დაცლა არ დაიწყო ამ პიროვნებებისგან და პირებისგან, სისტემის ძალოვანი სტრუქტურების საგამოძიებო უწყებების არ დაიწყო მათი ასე ვთქვათ უწყებიდან გათავისუფლება. მე რიგით ექსპერტების რამდენად ვადევნებდი თვალს, ვერ გიტყვით ახლა შემთხვევით, რასაც მოусმინე, რომ გითხრათ, რომ მისი ანალიზით ვიყავი დაკავებული, მოგატყვით, მაგრამ განსხვავდებოდა ექსპერტებისგან, რაც მაგალითად ძალიან ბევრმა დაინახა ის, რომ თითქმის პარალელურად არა პრეზიდენტი დაინახა, არამე დაინახა ექსპერტი, რომელიც გამოდიოდა და ქვეყანაში არსებულ პრობლემებზე საუბრობდა. სად იყო მარგველაშვილის და პრეზიდენტის როლი, რომ ამ პრობლემების ერთის მხრივ რაც აღნიშნა მან, მის მოგვარებისთვის გარკვეული მცდელობები ქონოდა? თქვენ დაინახეთ ეს მცდელობები მის ტექსტში და გამოსვლაში? თვითონ მარგველაშვილის რჩევა, რაც იყო ყველაზე მთავარი რჩევა, არის ის, რომ სისტემისთვის უნდა მეგვეხედა, ხო? რა გზავნელიც გაგზავნა. მე მაგალითად სისტემაში ვხედავ ყველაფრის, ასე ვთქვათ, წამალს, თუ სისტემა ჩამოყალიბდა საქართველოში, რომელიც კანონის უზენაესობაზე იქნება და ეს კანონი კიდევ პარლამენტში კანონშემოქმედებითი ორგანოს მიერ საკუთარი სოციუმების კარგად შესწავლით იქნება დაწერილი და არა ესეთი სპონტანური რაღაც იდეებით, რომ კატერზე სიგარეტი არ მოიწევს, რომ არ ჯერ გროტესკი გახდა საკანონმდებლო ორგანოში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ.
Арестават системис могаре, бад залием бе проблема с гадачериста. Ме магалте конкрет улад ула сам министро, тутхмет сам министро шехе буда жантело бис програме би рогом нагмо ипхлас. Залуване би даси шибле. Президент бамас миузгуна ара ерти тависи гамосва. Да тависават орестас тормет лесе. Асачуну да пиле барациго. Мер махсус маргула шули схва гамосва. Садац арах нишнавси масром. Залуване структуре би Унда, аутсилеблест, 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 Система титон, а я с этим шромели адамиане, без игнорирования, без акатепта, орбита за весь хедат. Эльфита и гиви адамиане, шромели, а с этим аморфули, масса совет, эльфи формида, меоре форма, шигададия. Шина, всех эльфи и гиви. Так, теру, система апрколепса, шеджи пребитовый принцип, конкурент у Нарьянобас, инициатива, да, соре там азиамбов, да, Маргула Шуритром. Садас, политизировали Арикнеба, прокуратура, да, Икнеба, сагаму дзебо, серьезный орган. Тавистават и газеты маргинали, самотрадам целеби. Адгилс верипови, а не митовром. Исини ритиариен, амшет хуашим карат, дамагребули адгилзе. Шекуати шесулебаши, азеткот, адакот бадали. Да сторе дамитиариен гарантиребули, бирум самзахулеби кон. Конда туара, Маргулашус, факты, аро упросурат акценты би арконда сакутаре. Институция зида сакут, рогорц президент зе тура шецуала. Куек анаши, залиен бевли социалур кселши, церткварата, шаржиш тема гахта тура гагита Маргулашулма. Президента Тхопнис периодчи, тумца реалура трага, гета да рашет суалат кони гаде сахедидан, ми ухедават шекоцли уплеба мосиле вебис понзе, дарато мари хомистевчи амази акцентеби. Унда копили косту варат. Кентис ром магалитат, чай баре бина, эртис пхрива рекомендация би, мачори шенишуне би гамо еткуа, маграм, мас рогорц президентс гарко улцила тагенишна сакутар гуацлзеро, меткуен Сакартулос Мокалакебо, чем президент обездрос, а есть гавагете, эсуэр гавагете, анратум гавагете, анратум вер гавагете. Садконда эс пиронули миси ролис анализи. Вергет утехла президент Исмагиура, рату аргауса тавис, как это был сакмепс, хази, шитле без, миватолу, мистав даблобас, маграм. И рада чем ты с разга, как это президент, ма, мертлиром, первели, сагарел курсит, президент из Албат, имиджет, залиен, беври, да дебити хула дайцера, сторо димитовром, Демократия улад, азроне баши президенты номер первый туара уканадскнели адамиане чуени куякнес сагаре укоши намдула таркопила. Меорец президент бах сазугадве бистуис. Каха дахилше сахаби конституции снеба. Рацари упирвелеси канон. Ану раре конституция сазугадве бах танхуде би тетмента нуртедо би цесебдеда. Сайнам президенти аргакти урде будеда. Асе сопел сопелда. Кала кала кардайтбе. Им са конституцио модель зе, ромелиц картул маоц не бам шемок таваза да, сорет президент ма айс темац амоци ару, акар ари танхуэдра да. Чуэн са картулос мокала ке бивер танхуде бит, ай амазе, гарко улнацил зе, ма чорис тундац ром, са президенту арчевне бит, гаукмдес. Тарап идда пирица сит мохтес са президент ис арчевне. Президент ис арчевне бит, вегити адамиани, су сар ари майз да майц, ис ети гадам тхотиб нишнолу бис, вечат дэ бай мисар, сам нишнолу бакс, идда пири арчевне дик небату, тукат парламент исмер. Раган схоеба са парламенту республика сада, тукат чо улебри Мацкобас Шорис, Маграм, Кидеверт Хавиджах, президент, конституция, темит, Мукала Кепс, Гагебинам Тавар, Ром Дреск, Аргат Харт, Цудат Харт, конституция, Камухарт, Анкаргат, Анцубер, Рац Манам, Арцет, Саджаро Мухелес, Арцет, Умагла, Титанам, Добеспис, Аргау Кетебия. Эхла, рамденат шедеги дасрул, да, эскиде схвасак и хаймаграм. Эс сула царныш навси масром. Сакмао дид нацилши мосахлеу бисе, эс азре ар дайле када, роди самотив тивде базе мод,
ეს შედეგს არ გამოიღებს. ანუ ყველაფერი ერთდღეს არ ხდება. მთავარი იყო, რომ ეს დათესა ადამიანების ფსიქიკაში, რომ ხალხო მიხედეთ კონსტიტუციას. ამაზეა დამოკიდებული თქვენი ცხოვრება, თქვენი კარგად ყოფნა, ცუდად ყოფნა. მეორე ეტაპია ახალგაზრდობა მოდის, უკვე უნდა გაჩვენ კონსტიტუციით რა არის უკეთესი მოდელი ჩვენთვის. და ამაზეც ბევრი იყო საუბარი, თვითმმართველობის არჩევნებზე იყო ბევრი საუბარი, საარჩევნო კოდექსზე იყო ამაზე ბევრი ხაზი გასმული და სწორედ პრეზიდენტმა ის დატოვა, ასე ვთქვათ, ამბად დაგვიტოვა, როგორც წერეთელმა დაგვიბარავდა, ვერ გაიგო პარლამენტმა რა დაგვიბარა წერეთელმა, რომ საარჩევნო კოდექსს მიხედეთ, იმიტომ რომ ერთპარტიული სისტემა ჩვენ არაერთხელ გამოვიარეთ და ის შიგნიდან აფეთქებები უკვე სახელმწიფოსთვის არის საბედისერო. მე ქართულ ოცნებას მართლა გულწრფელად უსურვებ წარმატებას, იმიტომ რომ არც ერთი მთავრობის წარუმატებლობა არ მიხარია, თუნდაც იმ პრაგმატული მიზეზის გამო, რომ ჩემზე აისახება პირადად ჩემ ცხოვრებაზე. ერთ-ერთი წრეზე ხუჯერ წასვლა, მაგრამ როგორც ხედავთ, ქართულ ოცნებას აი ამისი გაგების სურვილიც არ აქვს. და ყველაზე ჩემთვის დაბიური რაც იყო 21 საუკუნეში, შური ბოროტება, ბოღმა, უკვე ძალიან დაბალ ორგანიზებული, აი დაბალ განვითარებული ორგანიზმების თვისება. და წარმოიდგინეთ ახლა, რომ აი შეჯიბრი იყო რაღაც შეურაცხო თავის მოწონებები, შეურაცხყოფაში ვინ იქნება. ხო და ეს ჩემთვის იყო ძალიან ამაზინე, განსაკუთრებით ახალგაზრდები რო არიან ამაში ჩაბმულები, იმიტომ რომ მთელი მომავალი ახალგაზრდებმა უნდა გადაიბარონ და ძალიან ცუდი ბიოგრაფიაში ასეთ ლაქას რო იკეთებენ. თუმცა ამ მე მოვიკითხე მათ შორის გარკვეულწილად და ძირითადად პრეზიდენტ სწორედ ამ ფორმატით უხდებოდა გამოსვლა, რატომ გახდა მიუღებელი დღეს ეს ფორმატი? ვერ გეტყვით ახლა პრეზიდენტის მაგრამ მე ნამდვილად ვერ ვილაპარაკებ, მაგრამ თვითონ პრეზიდენტის ფორმატი რანაირი უნდა იყოს? ხო, აი ამაზე საკანონმდებლო ჩარჩოში არაფერი არ არის დოგმები მოცემული. ეს არ არის რაღაცა გარკვეული შეთანხმება უნდა მოხდეს პარლამენტსა და პრეზიდენტს შორის. ეს შეთანხმება, როგორც გითხრეს, ანი ნათლიშვილი იყო და რა შეთანხმება უნდა ყოფილიყო გასაგებია, მაგრამ ფორმატზე ალბათ რა ხანგრძლივობის იქნებოდა მოხსენება, ამაზე ალბათ შეთანხმდნენ, რომ თავისთავად ახლა პრეზიდენტი უცბად თქვა 3 საათიან მოხსენებას 23 წუთამდე ვერ დაიყვანდა. მაგრამ თვითონ ასეთი რომ მაინცდამაინც უნდა იყოს 4 საათიანი, 2 საათიანი, 1 საათიანი და ასე შემდეგ, ეს არის პრეზიდენტის პირადი ნება, როგორ ჩააბარებს საზოგადოებას ანგარიშს. საზოგადოებას ანგარიში როგორ უნდა ჩააბაროს პრეზიდენტმა? უნდა გამოვიდეს ხალხის კრებული, სადაც არის წარმომადგენლების, ხალხის წარმომადგენლების კრებული საპარლამენტო ტრიბუნა და იქიდან უნდა მოგუმართოს ხალხს, ხო? და კიდე უფრო მეტიც გავიგებ, მე არ ვიცოდი, კაბინეტიდან, თავის კაბინეტიდან შეუძლია მოგუმართოს უფრო მეტიც, ხო? მაგრამ ამ დროს თავს ესხმიდა, პასუხიც არ გააცემინო, თუნდაც კიდე ვიძახე, პირადად მე გამეხარ ხარდებოდა ბოლომდე რომ გაეძლო მის ნერვულ სისტემას, მაგრამ მისი აღზრდა არაერთხელ გამოჩნდა მისი ძილობა და ალბათ ნამეტან შეურაცხყოფას ვერ გაუძლო. თუმცა ამ ფორმატის შესახებ ხო ქონდა მას და არ გაიგოს ხტომაზე პირდაპირ. რა არის იცით, სადმე გინახავთ რომ რეპლიკების გარეშე მიდიოდეს რომელიმე თემის განხილვა? რიგითი დეპუტატიც ითხოვს რეპლიკის უფლებას, 2 წუთიანი იქნება თუ 3 წუთიანი და ეპასუხება. და ეხლა ჩვენ პრეზიდენტისგან ვითხოვთ ყველაფერს. ვერ დავაბრალეთ, თქვათ, ვერც კორუფციის დაბრალება ნამეტანე უკვე უმამოსობის ზღვარი იყო, იმიტომ რომ ცნობილი სენტენცია, თუ გინდა ადამიანი მოკლაო, რასაც ებრძვის, ის უნდა დააბრალო. უწესიერესი ადამიანი, ეს იცის თელმა საქართველომ, ვერკვევით პოლიტიკაში, არ ვერკვევით, ყველამ დაინახა, რომ ეს კაცი არის უწესიერესი და ხელფასის გარდა არაფერი წაუღია, ხო? ამ დროს კორუფციული სქემები და ბოროტმოქმედება და რაღაც ასეთი, აი ნამეტანე ტვინის ჭკლეტით გამოგონილი დანაშაულებების დაბრალება, უკვე საკუთარი თავისთვის უნდა ეცეთ პატივი. თორემ კიდე ვიძახი, არც სისტემაა ჩამოყალიბებული, არც ქვეყანაა ჩამოყალიბებული, არც პარლამენტი, არც საარჩევნო კოდექსი, არც თვითმმართველობის კოდექსი და მაინცდამაინც პრეზიდენტი გვინდა რომ იყოს იდეალური, რომ შენიშვნაც არ შევიტანოთ. იმ პრეზიდენტზე, რომელსაც ვერ ვაბრალებთ კორუფციას, ვერ ვაბრალებთ გარყვნილებას, ფუფუნების ცხოვრებას, უზრდელობას, ასე შემდეგ, ვერაფერს ვერ ვაბრალებთ და ახლა გვინდა რომ ნამეტანე უნაკლო და არაფერი რო არ შეეშალოს. გამორჩა თუ არა საკითხები გარკვეულწილად 23 წუთი და კიდევ რამდენიმე წამი იყო მის რა გამოსვლას დრო მისი გამოსვლის, იყო სრულყოფილი მისი გამოსვლა თუ დარჩა საკითხები, რაც დღესდღეობით ქვეყანაში მთავარი პრობლემაა. ჩემნაირი მსმენელისთვის, რო გითხრათ სიმართლე,
Чем нарис фенелицу саргамоча, чем ты сачиро, чем ты саинтересуй к небо до дебатеб, чем ты сколько она опа сагарел до сашинау политикат. Амазе шорс армидис темеб. Да, руца тавши, система шекнели, сагарел ми мартулебите да, сашинау му мартулебит. Да, начене, ари кведа ганштоебеби, укое, да, ик дебатеби, че излеба часла. Сагарел политика шея хода, имиз гамору, тхуа, тундат русети аргагезия на зедметатым тауробам да, а зашендег ми ухедават мартул хуартебиса, шеуко сагарел политикури курси, тундат семитовром, агар моксесу визу мимосула да, а зашендег да, а зашендег да. Басто талем котрат гадахул набиджеби гадаедгат албат европа тавше икавебда овизо режимзе ромелит самцухарот рогоц хеда чота звидиц даучидат ара маграм президентба гуцрпелат шеуко ай эс мимартулеба ра чехеба шиде политикас ქვეყნის სისტემა შექმნილი არ არის და ყველა უბედურება გამომდინარეობს უსისტემობისგან. ყველა აკეთებს თავის ინტერპრეტაციას. ნებისმიერ სამინისტროს აქვს ინტერპრეტაციის საშუალება. ნებისმიერი ადგილობრივი თვითმმართველობა საკუთარი იდეებით, ვინ როგორ წაიკითხავს, ან თუ წაიკითხავენ, საერთოდ იმ ინტერპრეტაციით აკეთებს ამ თუ იმ ნაბიჯს და თანაც სულ ყველა არის გადასული რაზე. ძალად უბრალო რეჟიმზე. ახლა ჩვენ იმის გამო რომ თქვა შუბში წყვეს არ გესრიან გაიძულებენ რომ ვიყოთ მადლობლები, მაგრამ ერთია სიცოცხლის უფლება, რაც ნამდვილად მოგვეცა და მეორეა ცხოვრების უფლება. როცა ცხოვრება გიხდება წამებად, იმ სიცოცხლეს აზრი აღარ აქვს და ცხოვრება ძალიან ბევრ მოქალაქეს საწამებლად ექცა. იმიტომ რომ ყოველდღიურად ბანკის შიშით შულს ვერ უყურებს თვალებში რა აჭამოს, რა გადაიხადოს, გაზრდილი კომუნალური გადასახადები, გაზრდილი ვალუტის კურსი და ეს ყველაფერი და გაუზრდელი ხელფასი, პირიქი დაკარგული სამუშაოები, ეს არის ადამიანის წამების ტოლფასი და ცოტა შეიძლება რომ ჩვენ ადამიანებს ცოტა მეტი თანაგრძნობით შევხედოთ, მით უმეტეს თუ საჯარო მოხელეები ვართ. დიახ, მათ შორის გააკეთა აქცენტები საშუალო ბიზნესზე, ჯერ კიდევ ძალიან მცირე ნაწილი უჭირავს ჩვენ ქვეყანაში მოცულობის, თუმცა აღნიშნა სახელმწიფო პროგრამები, დასაქმების პრობლემაზეც ისაუბრა, დაუმუშევრობის, ასევე დასაქმების შემთხვევაში უსაფრთხოების ზომების პრობლემაც გამოყო ამ კუთხით და დემოკრატიული პროცესის განხორციელება როგორც თვითმმართველობის, ისე სხვა დონეებზე და დინებებზე უნდა მოხდესო. აი ამ შეფასება მინდა ამ ნაწილის თქვენთან, რომ დღეს ქვეყანაში რამდენად სწორი აღქმაა და მეორეს მხრივ ხელისუფლება აკეთებს თუ არა რამეს, მაგალითად ჩვენ საბანკო სექტორზე ისაუბრეთ და გვახსოვს ფინანსთა მინისტრის განცხადება, რომელსაც პოლიტიკურად შემდეგი გაგრძელება რა მოყვება ძალიან საინტერესოა, თუმცა განცხადებები არის, რომ თუ სიღარიბეს ძირითადად საბანკო სექტორზე აკეთებს დღეს ხელისუფლება აქცენტს, რომ მოსახლეობის გაღარიბებაში ადანაშაულებს. კი ბატონო, თუ გამომჩა რამე მე გამახსენეთ, იმიტომ რომ ძალიან კარგი კითხვები დამეცვით და არ მინდა რომ რომელიმეზე გამომჩეს პასუხი. პირველი იყო მცირე ბიზნესის ხელშეწყობა, ხო? ისე უბრუნდები უსისტემობას და თუ შეიძლება პრაქტიკული მაგალითით გეტყვით, გორის მაგალითზე გეტყვით. მაგალითად, ცენტრალური ხელისუფლება ძალიან წარმატებით ახორციელებდა აწარმოების საქართველოს პროგრამას და ჩვენ ვიცით რომ მაგალითად მცირე ფერმერული მეურნეობები გაიხსნა და ასე შემდეგ სოფლის მეურნეობის აწარმოები და სხვადასხვა. ეხლა ავიღოთ თვითონ ადგილობრივი ხელისუფლება რას აკეთებს, ხო? ერთი არის, რომ აწარმოებს ადამიანი ხელისუფლების მხარდაჭერით და ხელშეწყობით და მეორე მთავარი რა არის ბიზნესში? რეალიზაციის პრინციპი, სად გავყიდო, ხო? ეხლა წარმოიდგინეთ, როცა აი ამ მცირე საწარმოებს და საშუალო საწარმოებს ხელი არ მიუწვდებათ არანაირ სახელმწიფო ტენდერებს. და რატო არ მიუწვდებათ ხელი? აი მაგალითად გორის მაგალითზე. სამუშაო ბაღებს წაართვეს საკვები პროდუქტების შესყიდვის უფლება და თუნდაც არ ძის პროდუქტები ავიღოთ, ხო შეიძლება და ადგილობრივ ფერმერულ მეურნეობას გაემაჯვა მცირე ლოტში და რომელიმე ბაღებისთვის მიეწოდებინა ძე, მაგრამ მოხდა გორში რა, გაემაჯვა თბილისის კომპანიამ და თვითმმართველობის ფული წავიდა თბილისში, იმიტომ რომ მცირე და საშუალო ბიზნესს დიდ ლოტზე ხელი არ მოუწყდება. ეკონომიკა ხო დაინგრა უსისტემობის გამო. ანუ არასრულია. ერთი ხელი რასაც აკეთებს, მეორე ხელმა გააფუჭა ის ეფექტიბანი თვითონ არ არის. ეხლა გადავიდეთ დემოგრაფიაზე. პირველ რიგში ქვეყანას ვისთვის ვაშენებთ, ხო?
Хона дайсу асе шекит хода, чуэн сакна гокс, буне бриват момакубав эртан. Румелит сари гадашене биз гзазе. Амитом, шейд лебару магалитат, атаси лари мигу, декрет ушим обмат калма, да, из гавак иде мере, самсахур даане, бепски иде втавс. Амитом, максимал рич ахали себа унда икос, митумете, срогурц мэвит сеха, було, нормати улек тебе, сес, вер мугат котро, гадав хеде метке, рамден шулияни деда и тулеба, мрава шулияни, мемгони джер, магазет сверше таку да саханцепо, хо? Самолевинем да левина, да Андрос Эродонли банк из машинделе президенте гамодис да изахесром. Винаи там пискалвори политика, ну экономикури политика, кочелия. Тлианеши да продукти да валута Эродонли. Этмане цари ацтенели да. Амитон валутис курсис экономикис ганвитаре бидатева шеудлебелия. Банк эпстхова. Ро дроши майц гаузард, это дроши гацеле, то есть схеберо. Раса цихдитнен. Ис майц гадаи хадосо. Ту Банкма, пина и хлопка, эксасартма, схо, урмагдеба, да, гаса магдеба, да, далиен мале. Пролетариат сми вигаб, сакартулуши, банк ебма туасе гаагателес. Перекид, банк ебма ра гаагателес. Муахчес максимално тавианте клиентебе. Амшет хоши, сахамцепо, шейдзлеба, рогорс мере, ларизациис программа, да, рагац удгоури программе, беган хорцилде, да, практикули, эффекти, вер мукце, да, исе пули ишовес, банк ебма, гада хурдавеба, гада мухурдавеба, шехом, хо шейдзлебо, да, магалитатром, сахамцепо, амдрос май чаре улико, да, рагац сахамцепо ебриви, азроне, перекид, машинац, Машина слада, туга сот. Виси ланцкоти хода каве були, эронули. Банкес президент из ланцкоти хода каве були. Им торо национале бис дато вили хо из кадре. Хошет лебаро тундац. Ойлазе сазиз гармам. Эрма хан симарт лет хода дай тахмо. Эс хо акуяте ба. Эс хо психологиури проблеме би. Психиур, психологиури цара хо. Машин из киар гайгес ро. Мусахле у база откат гордзео. Амис нат хами. Рогур чао парц хото имазе ико. Машина чеджибри гамот хаде бур. Дхес рамдена такус каазре бур. Рогур пикроб трагагдзелеба мохолда ам განცხადებას რომელიც მაგალითად ფინანსთა მინისტრმა მოსახლეობის გაღარიბებაში დაადანაშაულა საბანკო სექტორი კიდევ უსისტემობამდე მივდივართ იმიტომ რომ ფინანსთა მინისტრმა რო თქვა მეორე დღეს მე მგონი რაღაცა შეარბილა კიდეც ბანკების როლიო ძალიან დიდია ეკონომიკის განვითარებაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ანუ ხალხიდან ამოღებული მაქსიმალური ყლებით მიღებული მოგებით რომ მოგების გადასახადი გადაიხადეს ამას გაუსვა ხაზი და თვითონ იმ ხალხს Рамдени шеет, лошеет, она бюджетчи. Ту из пули банки с РТАДА менеджибеши кера. Цире да сашуало бизнеши да гроуде бода. Да ты тон мусахлео ба, асе туар гайчехе бода. Рамдени ад кулавц армое ба шезлеб да кула тавиз пероше. Ама сарга усва хази маглам. Киде вертхел бидях. Сахан ципо не ба, он да икос РТАН. Амитом, асе иго магалитат гамонатеба титоули министрებისა, როგორც ახლა магалитат ახახიშვილი პენტენციაურ სისტემაში თავის შესაძლებლობის ფარგლებში მართლა მაქსიმუმს აკეთებს, ხო? მაგრამ სულაც არნიშნავს, რომ ერთი მინისტრი რო ყველაფერს აკეთებს, ამიტომ პოლიციაში ძალადობა აღარ არის, არა? ამიტომ პოლიტიკური ნება არის სისტემური და არა ეპიზოდური. დიახ, რაც შეეხება მოკლედ რომ მითხრათ Да сакме без проблема да, винста дарян да сакме буле беше ромис усапт кое без проблема сакме од цвавет газ, што е скоро наши, ама си статистикац метколепс родисац да сакме буле без цхедреп суитлет практикула таа. Ме арајт хелга ме сас хази, ром трепикинги арајт сир паспорте цартван казде бордолши чабар. Арави сарвакенем ше урат копес. Дрез горши музики смаст авлеблевс. Ану винц нотеби ციან, винц კონკრეტული რაღაცის მხატვრებს, ინტელექტუალებს, ხელფასი
ორასი მაქსიმუმ საუკეთესო შემთხვევაში 300 ლარამდე აქვს. Და გადახედეთ კიდევ ერთხელ ვიძახი ვალუტის გაზრდილ კურს, გადახედეთ კომუნალურ გაზრდილ გადასახადებს და ასე შემდეგ. ეს არის მათთვის ტრეფიკინგი. ეს ხელფასი არ არის ადეკვატური მათ მიერ გაწეული შრომის, ეს არის ტრეფიკინგი, ბაღის ძიძა. როცა დედები ერთ შვილს ვეღარ პატრონობენ და ნევროზი სჭირთ, უძლებენ 20-30 ბავშვს მთელი დღე. Unda açamon, unda mouaron, unda çabanon. 200 ლარიან ხელფასზე მუშაობენ და არ გაზრდიათ ეს ხელფასი, თუ არსებები ბოლო 5 წელია. ტრეფიკინგია, სხვა რა არის? აღარაფერს ვლაპარაკობ იმ მონოშრომაზე და სიცოცხლის ჩალისფასად გადაქცევაზე. დღეს საქართველოში არის გამოცხადებული დე ფაქტო მონათლობელური წყობილება. მონათლობელური წყობილება, რომელსაც შრომის კოდექსი, რომელიც არის დეკლარირებული და ვადაგადაცილებულ დღეზე 0.07% საურავი თუ ხელფასი დაუგვიანეს და ასე შემდეგ, არის ფიქცია, მეტი არაფერი. სამწუხაროდ დღეს ვცხოვრობთ მონათლობელურ წყობილებაში. კარგით, ბიძინა ივანიშვილის დაბრუნებაზე უნდა გკითხოთ, მოკლედ რო გვიპასუხოთ, გვანიშნებენ კვლავ, რო დრო იწურება და რა მოლოდინები გაქვთ თქვენ ამ შემთხვევაში ის პრაქტიკულად სახელისუფლებო ვერტიკალში არ ბრუნდება, მაგრამ საუბრობდნენ იმის შესახებ აქამდეც, რომ მას გავლენა არ დაუკარგია და კონტროლი არც აქამდე სახელისუფლებო ვერტიკალზე და ეხლა როდესაც პარტიის სათავეში მოდის, კიდევ უფრო მეტი გავლენა ექნება მათ შორის სახელისუფლებო ვერტიკალზე, რა შეიცვლება პოლიტიკურ ველზე, რა შეიცვლება ხალხისთვის და როგორ ხედავთ მის მეორედ მოსვლას? ვერ გეტყვით, მე არაფერს არ ველოდები, იმიტომ რომ ჯერთ დარწმუნებული ვარ, პოლიტიკური გავლენა თავის ხელისუფლებაზე არასოდეს არ დაუკარგავს და ამიტომ ხა დაბრუნებით რაღაც პოლიტიკური გავლენა გაძლიერდება, ნამდვილად არ გონია. 2012 წელს ძალიან დიდი იყო რესურსი, რომ ქვეყანაში სისტემა რადიკალურად შეცვლილიყო, მაგრამ შარშან უკან გადადგმულა ნაბიჯება თვითმართველობის სისტემაში, რაც იმას ნიშნავდა, რომ ცენტრი ფულსა და ძალაუფლებას ხელს არ უშვებდა, ხომ? და ეს ნამდვილად არ მოხდებოდა ბიზნესთან შეუთანხმებლად. მე გადამიწურა იმედი, რომ ეს კაცი სწორად უყურებს მოვლენებს. ამიტომ პირადად ვთვლი, რომ საქართველოსთვის არაფერი არ შეიცვლება ბიძინა ივანიშვილის მოსვლით, ქართული ოცნება კურს არ შეიცვლის. პირიქით, ყველაზე ყოჩაღი მგონია, რომ ინტრიგანობაში გაწაფულმა ხალხმა დაასწრო შედარებით ამაში ძარმაც ხალხს, თორე რაღაცა დიდი შრომით უნარებზე არ არის საუბარი და ცოტა ისე ყოჩაღებით დაკომპლექტდა ახალი პოლიციაბჭო და სიყო ყოჩაღებს ცოტა ჭყალებში გულისხმობ ბუნებრივია, მაგრამ რაც შეეხება ხალხს, თევს აქვს 15 წუთიანი მეხსიერება. ანკეზე რო წამოეგება, თუ გაითავისუფლა თავი, 15 წუთში მივა და ისევ იმ ანკეზე წამოეგება ხოლმე. ადამიანს თვითონ შეუძლია გადაწყვიტოს თევზია თუ მაღალორგანიზებული ქმნილება, რომელიც შექმნა ღმერთმა. ჩვენი არჩევანია, ჩვენ დავიჯერებთ კიდე რამეს თუ არ დავიჯერებთ. თვითონ ბატონო ბიზნესთვის სიკეთის მეტი არაფერი მისურვები, იმიტომ რომ მე არც იმას დავივიწყებ, რა გაუკეთებია და არც იმასზე დავხუჭავ თვალს, რომ ეს კაცი არის უფრო კერძო მესაკუთრის თვალით ადამიანი, უკვე ამის ფსიქიკა ალბათ არ შეიცვლება და სახელმწიფო პოლიტიკა კიდევ არის სულ სხვა ადამიანების ხვეტრი. მე მგონია, რომ სახელმწიფო პოლიტიკაში ბატონ ბიძინას არ აქვს რაღაცა დიდი მიღწევები. თვითონ კერძო პიროვნებას ნამდვილად შეუძლია, რომ სიკეთეც აკეთოს და როგორც გაიხადა, უნდა ხეები ატრიოს და რაც უნდა ის გააკეთოს. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო თამარ, იმისთვის რომ ჩაგორთეთ გადაცემაში. თამარი დიშერაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. შაბათი სტუდია ამით დასრულებულია. ორ შაბათს დღის პირველიდან ორამდე შემოგიერთდებით უკვე შესვენების საათში. ნახვამდის.